ხო ისე ვარ ქუთაისში. ისევ აქედან გესალმებით. სინამდვილეში აქ შემიტყუეს, მაგრამ რაც მერე მოხდა და მაგის მერეც მოხდა, ნამდვილად ღირდა კიდევ ერთხელ აქ ჩამოსვლას. კაი, დღეს დიდხანს აქ მაინც არ გავჩერდებით და მართლა ვემშვიდობები აქაურობას ბოლოჯერ დღეს. იმიტომ რომ დღეს ერთად წავალთ გერმანიაში. პარალელურად ამ ვიდეოში მოყვები ყველაზე მოთხოვნად თემაზე, ფულზე. უფრო კონკრეტულად სტიპენდიებზე. წავიდეთ. ჩამოვედით მოკლედ ამ ჩვენს აეროპორტში. და ახლა ჯერ უნდა გავიაროთ ჩეკინი, security control-ი, პასპორტის კონტროლი. წავიდეთ. აი მთელ რიგს ვხედავთ. მან დგომა არ მიწევს, იმიტომ რომ გვაქვს ვიზა. ჩემგან ტიპი თუ ქუთაისიდან მიფრინავთ, აქ დრო არ დაკარგოთ და მიწარწერით თავი არ მოიტყუოთ. ვიზა ბევრ რაღაცას ჭრის, პირველ რიგში მაგრებს. იქ ეს ავიღეთ, მოვდივართ აქ. რომ აი მანდ გავატაროთ. როგორც ხედავთ, ჩამოვედი. რა შემიძლია თქვა? როცა ვიზა გაქვს, შეგიძლია შეხვიდე როგორც EU citizen და არა სხვა ყველა პასპორტი. აი ეს გამოიყენეთ და მეორე პასპორტის გარდა სხვა დანარჩენი დოკუმენტი არაფერი არ დამჭირვებია და არც დაგჭირდებათ. პასპორტში ვიზა არის და არავინ არაფერს არ კითხულობს, არც საქართველოს პასპორტ კონტროლზე, არც აქ. წავედი ახლა სახლში და იქიდან გავაგრძელებ. ხო, როგორც თქვი, დღეს უნდა ვილაპარაკოთ ფულზე. და მიზანი მაქვს, რომ ეს ვიდეო გამოადგეს როგორც ახალდაწყებულ მეოთხე კურსელებს, თუ ბოლო კურსელებს, რა ვიცი, ზოგი ახლა 3 წელი სწავლობს ბაკალავრზე. მოკლედ, ვინც სწავლის ბოლო წელს იწყებს და ასევე დაბალ კურსელებს. რომ გაიგოთ, რა საბუთები დაგჭირდებათ, რაზე გაამახვილოთ ყურადღება აპლიკაციაში და ასევე რა აქტივობებში ჩაერთოთ, თუ ამისთვის ჯერ კიდევ დრო გაქვთ. რა საკვირველია, როცა უცხოეთში მიდიხარ სასწავლებლად, პირველ რიგში იმაზე გიწევს ფიქრი, რითი იხდი. გერმანიაში ეს მეტნაკლებად დემოკრატიულია. რა ვიცი, ამერიკის და დიდი ბრიტანეთისგან განსხვავებით, თანხა 10,000-ებს წელიწადში არ ცდება. მე ვილაპარაკებ გერმანიაზე, რადგან ჩემი გამოცდილება ყველაზე მეტად მაგას უკავშირდება. ახლა 2025 წლის ოქტომბერს თვიური საჭირო თანხა სასწავლო ვიზის მოსაპოვებლად შეადგენს 992 ევროს. ეს თანხა ბოლოს შეიცვალა 2024 წლის სექტემბერს. მანამდე შეადგენდა 924 ევროს. ამიტომ თვალიადევნეთ ცვლილებებს, ეს ვიდეო რო დაბერდება, ზუსტი რიცხვები შეიძლება შეცვლილი იყოს. ახლა მოდით ავხსნი მაგალითზე, რას ნიშნავს ეს 992 евро თვეში. თუ თქვენი სწავლა გრძელდება სულ 1 წელი, ანუ 2 სემესტრი, მაშინ დაგჭირდებათ 12 თვე გამრავლებული 992 ევროზე, ჯამში 11,904 евро. ხო, ეს ჩემით დავთვალე, წინასწარ არ მომიმზადებია. და აი ამ თანხას რა სახით წარუდგენთ საელჩოს უკვე თქვენზეა. აქ უნდა ვთქვა, რომ თუ სწავლა გრძელდება წელიწადზე ნაკლები, მაგალითად, გაცვლით პროგრამაზეა საუბარი. საჭირო ჯამური თანხა გამოითვლება იმას დაყრდნობით, რამდენი თვე და დღეც გრძელდება ის. ანუ არაა საჭირო მთელი 11,904 ევროს წარდგენა. და თუ კი ის გრძელდება 1 წელიწადზე მეტი, მაგალითად, როგორც ჩემ შემთხვევაშია მაგისტრატურა, საჭიროა მხოლოდ პირველი წლის თანხის წარდგენა. ანუ 11,904 ევროზე მეტის შეგროვება თუ მოპოვება თქვენგან არ მოითხოვება და ვიზის მისაღებად საჭირო არ არის. ახლა კი მოვყვები ამ თანხის წარდგენის 4 ყველაზე გავრცელებულ გზაზე. ანუ შემოვალ შიგნით თუ შემწივდ. კი, აქ უკეთესია. პირველი არის ბლოკირებული ანგარიში.
ეს არის თქვენი ფული, რომელიც შეგაქვთ სპეციალურ ანგარიშზე, რომელსაც მოგაწვდით კერძო კომპანია. აქ არ წავა არც ქართული ბანკის ამონაწერი, არც გერმანულის. ანუ არსებობს კომპანიები, როგორიცაა ექსპატრიო ან ფინტიბა, რომელიც თავაზობენ კლიენტებს ამ სერვისს რაღაცა სერვისის სანაცვლოდ. როგორც წესია, მგონი 5 евро თვეში ღირს ეს. თუ საკმარისი თანხა თქვენ გაქვთ, ანუ 11904 евро და კიდე ცოტა მეტი, მაშინ ეს ოპშენი თქვენთვისაა. მეორე არის სამსახურის კონტრაქტი გერმანიაში. კი, ესეთი შემთხვევებიც არსებობს, მე ვიცნობ ეგეთ ხალხს. თქვენ უნდა წარადგინოთ კონტრაქტი თქვენ სახელზე, რომელშიც ეწერება თქვენი ხელფასი და ასევე კვირაში სამუშაო საათების რაოდენობა. აქ მნიშვნელოვანია ის, რომ გერმანიაში პირველ რიგში მოდიხართ სასწავლებლად. ანუ ზოგადად 20 საათზე მეტი მუშაობის უფლება არ გაქვთ ლეგალურად. ამას აქ დავტოვებ. თანხა მიღებული ხელზე თვეში არ უნდა იყოს იმ 992 ევროზე ნაკლები და სამსახურიც უნდა იყოს გაფორმებული გერმანიაში. მესამე ცოტა უცნაური, მაგრამ გერმანიის საელჩოსთვის მთლიანად მისაღებ გზას ჰქვია Commitment from a German citizen. ნორმალური ენით რომ ვთქვა, ეს არის ის, რომ გერმანიის მოქალაქე თავის თავზე იღებს პასუხისმგებლობას და მან უნდა წარადგინოს საჭირო საბუთები, რომელიც იქნება თქვენი ფინანსური მხარდაჭერის დასტური. ამაზე ბევრი ინფორმაცია მე არ მაქვს, მაგრამ თუ ვინმეს ახლობელი ყავთ გერმანიაში, ეს ოპშენი შეიძლება გამოგადგეთ. და მეოთხე, რომლის გამოც შევიკრიბეთ დღეს, სტიპენდიები, რომლის მოპოვებაც საკმაოდ რთულია. ზოგადად ძალიან მცირე რაოდენობის სტიპენდია გაიცემა იმაზე დაყრდნობით, რა ქულებიც მიიღეთ თქვენ გერმანიის გარეთ. ანუ უფრო ხშირია, რომ სტიპენდია მიიღოთ 1 ან 2 სემესტრის ჩასვლის შემდეგ, რადგან შიდა საუნივერსიტეტო კონკურსები ზუსტად მაგ ქულებზე დაყრდნობით გაცემენ თავიანთ სტიპენდიებს. მაგრამ ჩვენ აქ გვაინტერესებს, როგორ წავიდეთ უცხოეთში და მოვიპოვოთ სტიპენდია ჩასვლამდე. აქ პატარა დითური მინდა ვქნა და ავხსნე ის, რომ პრაქტიკულად გერმანიაში სწავლა უფასოა. ჯერჯერობით მაინც. რას ნიშნავს ეს? საშუალოდ სემესტრული გადასახდელი შეადგენს 200 ევროს. და ამ თანხის სანაცვლოდ სტუდენტი იღებს ბევრ ბენეფიტს, მაგრამ ამაზე ვილაპარაკებ მომდევნო ვიდეოში. უბრალოდ იმაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ თქვენ იმ 992 ევროს უმეტესწილად იყენებთ ქირის გადახდაში, საჭმლის ყიდვაში, დაზღვევაში და კიდე ბევრ წვრილმანში, რომელზეც ცოტა უფრო მეტ დროს როცა გავატარებ აქ, უფრო დეტალებში მოვყვები. კარგი სტიპენდიას დაუბრუნდეთ. სტატებისგან განსხვავებით, გერმანიაში სტიპენდია არ არის მიბმული ხოლმე უნივერსიტეტთან. კი არის რაღაცა მცირე პროგრამები, რომლებიც არის კონკრეტული უნივერსიტეტის ან კონკრეტული ფაკულტეტის ინიციატივა, მაგრამ როგორც წესი, ყველაზე დიდი წყარო სტიპენდიის გერმანიაში არის დაადი. და რა კარგი დამთხვევაა, რომ მე წელს ის მოვიგე და შემიძლია გაგიზიაროთ ჩემი გამოცდილება application-იდან საბოლოო award letter-ამდე. Everybody wants to know what I would do if I didn't win. I guess we'll never know. დავიწყებ იმით, რა შეიძლება დაადი. პირველ რიგში არის ზუსტად ის თანხა, რომელიც არის დაწესებული თვეში, ანუ 992 евро ხელზე. თუ კი ეს თანხა გაიზრდება, ჩემი სტიპენდიაც თვეში იზრდება. ასევე ამას ზემოდან ემატება კიდევ კარგი ბევრი რამ. მოდით ჩავიხედები, რომ არ შემეშალოს. მაგალითად, გზის ფული საქართველოდან გერმანიაში, სწავლის სემესტრული გადასახადი, დაზღვევის დაფარვა, კი გერმანიაში დაზღვევა 100 რაღაცა евро ღირს და თქვენს ასაკთან ერთად იზრდება. და კიდე დამატებით ბევრ კარგ რაღაცას გაზრდევთ, რაზეც მე უფრო დეტალებში მოვყვები, რადგან ეგ ინფორმაცია უფრო იმად გამოადგებათ, ვინც მომავალ წელს მიიღებს სტიპენდიას. ახლა მოდით ვილაპარაკოთ timeline-ზე და იმ საბუთებზე, რომელიც მე დამჭირდა აპლიკაციას როცა ვავსებდი. ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღი არის 30 ოქტომბერი. არ ვამბობ 31 ოქტომბერს, რადგან არ მინდა რომ ჩემსავით გააგზავნოთ განაცხადის მიღების ბოლო დღეს და იმაზე ინერვიულოთ გაიგზავნა თუ არა და სუხარზე დავრჩი თუ რა ხდება. ანუ ოქტომბრის ბოლო დღე, უпростоრად ბოლოს წინა დღე არის ბოლო ვადა, როცა მიიღება მომდევნო სასწავლო წლის აპლიკაციები. ანუ მე 2024 წლის ოქტომბერს უკვე მქონდა გამზადებული ყველა ის საბუთი, რომელზეც ახლა ცოტა ხანში მოგიყვებით. ამ განაცხადის გაგზავნის შემდეგ თქვენ ძალიან დიდხანს დაელოდებით პასუხს დაახლოებით თებერვლამდე. მე მივიღე მოწვევა ინტერვიუზე 19 თებერვალს და 24 თებერვალს უკვე ვიყავი დაადის თბილისის ოფისში. იქ რა ხდებოდა და როგორ ჩაიარა, ცალკე ვიდეოში მოვყვები და დღეს მინდა აპლიკაციაზე ვისაუბრო. საბოლოოდ ის, რომ სტიპენდია მივიღე, გავიგე 28 აპრილს და მაგ დროს მე უკვე კაი ხნის დაწყებული მქონდა უნივერსიტეტებში აპლიკაციების გაგზავნა. რადგან ეს ორი პროცესი ერთმანეთთან კავშირში არ არის და გაითვალისწინეთ ის, რომ შეიძლება მოიგოთ სტიპენდია, მაგრამ უნივერსიტეტში არ მიგიღოთ. ცალკე ვიდეოს ჩავიწერ უნივერსიტეტებში აპლიკაციების გაგზავნაზე, როცა მაგის დრო მოვა,
რადგან მანდაც ძალიან ბევრი წვრილმანი არის. და ახლა მოდით გავიაროთ, რას ნიშნავს ყველა ის კატეგორია, რომელსაც ითხოვს დაადი სტიპენდიის შევსების დროს. ჩემს application summary-ს, რომელიც არის 50 ფურცლიანი PDF-ი, დავტოვებ აღწერაში და შეგიძლიათ ის როგორც რეფერენსი გამოიყენოთ. თან გადავამოწმებ, რომ არაფერი არ გამოგრჩეს. ხო, პირველი ის არის, რომ სტიპენდია, რომელიც მაქვს მე, გაიცემა ყველა დარგზე. ანუ თუმცა მე CS თუ ინფორმატიკას ვსწავლობ, სხვა წლევანდელი სტიპენდიანტები საერთოდ სხვა პროფესიას მიყვებიან. ეს იმას ნიშნავს, რომ სტიპენდიის კონკურსში მონაწილეობის მიღება შეუძლია ნებისმიერ თქვენთაგანს. ამიტომაც ქვია Master Studies of all academic disciplines და საბუთების, რომელიც გჭირდებათ, ყველასთვის ერთია. ასევე არსებობს კონკრეტული სპეციალიზაციის სტიპენდიები. მაგალითად, ვიცი რომ ბიზნესს აქვს თავისი, მაგრამ ჩემს დარგში დააც მხოლოდ ეს ქონდა და ამიტომაც ამაზე მოვყვევი. და ახლა მოდით ვნახოთ, რა საბუთებია საჭირო. გადავდივართ აქ. აქ არის ინფორმაცია თვითონ სტიპენდიაზე და ბმულს დავტოვებ აღწერაში. პირველი, რასაც ითხოვენ, არის CV, არა აუცილებელი რომ იყოს ევროპასის ფორმატში, მე მქონდა ჩემი აწყობილი კანვაში. შემდეგი არის სამოტივაციო წერილი, ანუ letter of motivation. ამ დოკუმენტს მიაქციათ განსაკუთრებული ყურადღება. აქ უნდა ახსნათ, რატომ გჭირდებათ მაგისტრატურა. ანუ რას აკეთებთ მთელი ეს დრო, რომ ლოგიკური გაგრძელება ამის იქნება მაგისტრატურა და რატომ მაინც და მაინც გერმანიაში. თქვენ თუ გინდათ შეგიძლიათ ჩემი წერილი წაიკითხოთ და გულწრფელად თქვენს თავზე დაწეროთ. მე დამჭირდა დაახლოებით 3 დღე დასაწერად და გასალესად. მერე კი წერია letter of admission გერმანიის უნივერსიტეტისგან, მაგრამ მე ეგარ მქონდა მომდევნო წლის ივლისამდე, ამიტომაც არც თქვენ არ დაგჭირდებათ. მნიშვნელოვანი რაღაც არის information about your preferred master programs. ეს არის ცხრილი პროგრამების, რომელზეც გინდათ ამ სტიპენდიის მიღება. ამ ცხრილს ავსებთ თქვენით. მე მაგალითად ვეძებდი ჯერ დაადის კომპასზე ინფორმაციას და მერე გადავდიოდი კონკრეტული უნივერსიტეტის პროგრამის გვერდზე და მაქედან მომქონდა ინფორმაცია. შემდეგ არის ამჟამინდელი ტრანსკრიპტი ან current overview of grades and transcript of records. ანუ წინა სემესტრების ქულები თქვენი უნივერსიტეტიდან საქართველოში, ან იქ სადაც სწავლობთ, არ ვიცი. ამასთან ერთად დაგჭირდებათ შეფასების სისტემა, რადგან გერმანიაში თავიანთ სისტემას იყენებენ, თქვენგან სჭირდებათ ინფორმაცია თქვენს უნივერსიტეტში რა სისტემას იყენებენ, რა არის მაქსიმალური, მინიმალური ქულები. კიდევ ერთი უნივერსიტეტის დიპლომი ან University Degree Certificate არც ოქტომბერში არ მქონდა და არც ახლა არ მაქვს და აპლიკაციის დროს არ დაგჭირდება. ძალიან მნიშვნელოვანი არის ენის დონის სერტიფიკატი ან Proof of Knowledge of Language Skills. აქ ცალკე ახსნა აქვს დააც რა ენისთვის რა სერტიფიკატები მისაღებია და ამაზე უნდა გავამახვილო ყურადღება. მე ჩავაბარე IELTS აკადემიკი წინა წლის სექტემბერს ზუსტად ამ სტიპენდიისთვის. რადგან ის პროგრამები, რომელზეც სწავლის გაგრძელებას ვაპირებდი და იმ ცხრილში ჩავწერე, იყო ინგლისურენოვანი და ენის სერტიფიკატის დონე უნდა იყოს ისეთი, რაც ითხოვენ იმ პროგრამებზე. როგორც წესია, ეს არის C1, მაგრამ ხანდახან ბევრიც კმარა. თუ პროგრამა, რომელზეც ვაპირებდი ჩაბარებას იქნებოდა გერმანულენოვანი, მაშინ დამჭირდებოდა Goethe სერტიფიკატი ან სხვა ის, რაც მისაღებია დაადისთვის. და თუ კი ჰიბრიდულია, მაშინ ორივე. გამოცდისთვის ვემზადებოდი სერიოზულად. ეს იყო ალბათ ის საბუთი, რომლისთვის ყველაზე დიდი ხანი დამეხარჯა. ალბათ კარგი იქნებოდა ცალკე ვიდეოში რამ გამეზიარებინა, როგორ ვემზადებოდი გამოცდისთვის და როგორ წერე. მაგრამ ამ ვიდეოს თემა არის ფული, ამიტომაც გადავიდეთ შემდეგ საბუთზე. Letter of recommendation. სარეკომენდაციო წერილი არის ასევე მნიშვნელოვანი საბუთი და აქვს თავისი ფორმატი. სწორად რომ შეადგინოთ, უნდა შეხვიდეთ დაადის პორტალზე რეგისტრაციის გავლის შემდეგ, მან დააჭიროთ Create Letter of Recommendation Form და ჩაწეროთ საჭირო ინფორმაცია. მერე ამ სარეკომენდაციო ფორმას გაუგზავნეთ პროფესორს ან სხვა მსგავსი გამოცდილების ადამიანს, რომელიც კარგად გიცნობთ თქვენ და ის შევსებულს დაგიბრუნებთ უკან. კიდევ ერთი ტიპი, თუ გადმოწერის მერე ვერ ხსნით ფორმას ნორმალურად, ეგ ყველაფერი Adobe-ის ბრალია და ან მათი Acrobat Reader-ი უნდა გამოიყენოთ, ან არ იწვალოთ და Firefox-ი ან Firefox-based ბრაუზერი გამოიყენოთ წასაკითხად. მერე მოდის სკოლის დიპლომი და სკოლის ქულები, აქ School Leaving Certificate with all individual grades. ამით მეც გავოცდი, მაგრამ არის უფრო ფორმალობა. ჩემს სკოლის ქულებს რო შეხედავთ, სულად გახდებით. აქ მე მქონდა ბოლოს 3 კლასის ამონაწერი, თქვენი ამონაწერიც სადღაც თქვენ სკოლაში ინახება, მიდით წაიღეთ. და ბოლოს წერია სხვა დოკუმენტები, რომელსაც ჩათვლით საჭიროდ, რომ გამოგადგებოთ. აქ უკვე თქვენზეა რას ჩათვლით საჭიროდ. ჩემს აპლიკაციას რომ შეხედოთ, მე მქონდა Dean's List-ის სერტიფიკატი, Erasmus-ის სერტიფიკატი, საერთაშორისო ოლიმპიადებზე გასვლის სიგელი, სტიპენდიის სერტიფიკატი სხვადასხვა მიღწევებში, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ექსტრაკურიკულურები. სტუდენტ ასისტენტობა უნივერსიტეტში რაც მქონდა, წყალბურთელობის საბუთი, ლუთერანულ ეკლესიაში მოხალისეობა, თეატრალურ მასტერკლასში მონაწილეობის მიღება. ეს ყველაფერი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზი მინდა გაუსვა იმას,
რომ თქვენ უნდა იყოთ ჰორიზონტალურად განვითარებულები. ანუ კი ძალიან მნიშვნელოვანია რა მიღწევები გაქვთ სამეცნიერო მიმართულებით, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი არის თქვენი ჰობიები. ეს შეიძლება იყოს სპორტი, ხელოვნება, კულინარია. უნდა წარადგინოთ თქვენი თავი მრავალფეროვნად. ხო და გაითვალისწინეთ ის საბუთები, რომელიც არ არის ინგლისურ ან გერმანულ ენაზე, უნდა გადათარგმნოთ. აპოსტილი ან ნოტარიუსის დამოწმება არაა საჭირო, მაგრამ მე მაინც ვქენი, იმიტომ რომ ზოგადად გერმანელებს უყვართ ფურცლები და მეც ახლა გავატარე 1 სემესტრი ჩემი ბაკალავრის. ხო, სულ ეს იყო. ამ ყველაფერს აგზავნით დაადის პორტალზე რეგისტრაციის გავლის შემდეგ. მათ აქვთ გზამკვლელი, მაგასაც დავტოვებ აღწერაში, რომ გამოიყენოთ რეგისტრაციისას. მგონი რაც იყო საჭირო, ყველაფერი მოუყევი და თუ რაიმე გამომრჩა, დარწმუნებული ვარ, რომ კომენტარებში დაწერთ და ვეცდები უპასუხო. საბოლოოდ მინდა ვთქვა, რომ ეს არის ერთ-ერთი შესაძლებლობა. გერმანიის და დაადის გარდა არის კიდევ ძალიან ბევრი სხვაც. მე გაგიზიარეთ ჩემი გამოცდილება და ცოდნა, დანარჩენი თქვენს ხელებშია და დარწმუნებული ვარ, რომ გამოგივათ. გახსოვდეთ, რომ არც დას ყოველთვის ცდაჯობია. აბა თქვენიც, წარმატებები.